დაიწყე ალბათობი რა. იმ ბატონო ჩაწერას დავიწყებ და პირველ რიგში მოდი ჯობია ყველამ პირველად ჩავრთოთ კამერები, რომ გადავიღო სკრინი და შემდეგ დავიწყოთ. ვისაც გაქვს საშუალება, ჩავრთოთ ვიდეო და გადავიღოთ ფოტო. კარგით, გადავიღებ მაშინ უკვე. კი ბატონო, შეგვიძლია დავიწყოთ პრინციპში. მოგესალმებით ყველას. მოგეხსენება, დღეს ჩვენი შეკრების მიზეზი და მიზანი არის, რომ უბრალოდ როგორც დავიყავით ჯგუფებად, ყველას დაგეგზავნოთ ეს ჯგუფების ფაილი, უკეთესად გავიცნოთ ერთმანეთი და გავიგოთ თუ რა საწარმოები შეგხვდა და კონკრეტულად ზოგადი ინფორმაციით რა საქმიანობასთან გვექნება საქმე, რა ტიპის წარმოებასთან, რა ძირითად პროცესებთან და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა დაყოფის მიხედვით ვართ ნომერი 5 ჯგუფი და ამასთანავე მოგაწვდით ინფორმაციას იმას, რომ წერილობითაც გითხარით, რომ ჩვენი ესე ასე ვთქვათ ექსპერტებისთვის მოკლე დავალების შემდეგ სემინარამდე მოკლე დავალების სახით ჰქონდა ის, რომ ნუ ერთ-ერთი დავალება ისე, რომ გავიცნოთ ერთმანეთი და ამ შეხვედრაში რა თქმა უნდა ვასრულებთ ამ პუნქტს. მეორე ის არის, რომ შემდგომ სამი ექსპერტიდან ერთ-ერთი ფორმალურად უნდა იყოს ასე ვთქვათ ლიდერი, ანუ ასე ვთქვათ ინიციატორი, ვინც თქვენში შიდა შეხვედრების ორგანიზებას მოახდენს, შეაჯამებთ ერთად თქვენს მოსაზრებებს და ასე შემდეგ. არა აუცილებელი აქ რაიმე ტიპის კონკრეტული სპეციფიური დაუშვათ გამოცდილება ან და ენის ცოდნა. უბრალოდ თქვენში პრაქტიკულად ვინც უფრო მოახერხებს კონტაქტის დამყარებას ერთმანეთში და ორგანიზებას თქვენი შიდა შეხვედრების, ის უფრო უკეთესი იქნება თქვენთვის. და შემდგომ დავალების ერთ-ერთი მიზანიც ის იყო, რომ როცა უკვე იცით თუ დაუშვათ რა ტიპის საწარმოსთან გექნებათ და მას შემდეგ რაც დაუშვათ მე გამოგიგზავნეთ ის მოკლე აღწერილობა კომპანიის შესახებ, ამ ტიპის საწარმოებში საუკეთესო მაგალითები სანამ უკვე მეორე ტრეინინგი იქნება, შეგიძლიათ თქვენითაც მოიძიოთ, დაუშვათ ან ისედაც გადახედოთ, გააანალიზოთ ის ინფორმაცია, ანუ დაუშვათ ეს შეიძლება ინტერნეტში იყოს, რა საუკეთესო პრაქტიკა არსებობს დღევანდელ დღეს. რათა უფრო დავხვდეთ შემზადებული შევხვდეთ მეორე ტრეინინგს და გქონდეს უკვე წარმოდგენები ზოგიერთი ენერგოდამზოგი თუ რესურს დამზოგი ღონისძიების შესახებ. რაც შეეხება თვითონ კომპანიებს, კარგი იქნება თუ რიგრიგობით წარმომადგენლები ორი ოდეს სიტყვით თავიანთი წარმოების შესახებ გააცნობენ ექსპერტებს ამ წარმოების შესახებ და ნუ თუ რამეს იქნება ტექნიკური მხრიდან დასამატებელი, რა თქმა უნდა ბატონო დარიც დაგვეხმარება არსებული დავუშვათ საწარმოში პოტენციალის შეფასებაზე და ეს წინასწარ მიმოხილვაზე. აი ეს მინდოდა ძირითადად დასაწყისისთვის მეთქვა და რა ვიცი, სულ ერთია პრინციპში, რომელი დაიწყებს. სანამ კომპანიები დაიწყებენ, რა ვიცი, თუ ექსპერტებს აქვს რაიმე სათქმელი, შეგვიძლია ამბანის მიხედვით მიუყვეთ. არაფერი პრინციპში, კოტე, ამბანის მიხედვით მე ვარ, ხო? არავიძე. კი. არაფერი პრინციპში გავეცანი მე ამ თქვენ გადმოგზავნილ ფაილებს ცივი ყველისი და მეორე ეს ჭრელა. ну წარმოდგენა მაქვს რა კომპანიებზია საუბარი და რა საწარმოებენ და როგორ და ანუ ალბათ ახლა ბატონი ნოდარისგანაც და კომპანიებისგანაც უფრო მეტ შევიტყვი. კი ბატონო. კი. ანუ თქვენგან მინიმუმ დასტური მინდა რომ ყველა მიიღეთ ეს ინფორმაცია და უკვე იცით რომ რომელ საწარმოებში. წარმოდგენა გვაქვს წარმოდგენა ამ კომპანიების შესახებ. მე მაქვს ყოველ შემთხვევაში. ელენა მიცი ბატონი გოჩაც ალბათ საქმის ქვეშ.
კი, მეც მივიღე და გავეცანი მასალებს. ბეთანხმები ქალბატონ ათიასას. კარგი. დავით, სულ ერთია, ალბათ დავიწყოთ ან ბატონი გოჩა, ან ქალბატონი მარიამი. მოკლედ რომ მოგვიყვეთ თქვენი წარმოების შესახებ, უფრო სწორად ჩვენს მონაწილე ექსპერტებს რომ გაუზიაროთ. ბატონო კოტე, ჩატში თუ შეხედე, ბატონი გოჩა აღაშვილი სამწუხაროდ ხმას ვერთავს. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ იმედია მაინც გვისმის და მე მაქვს სათქმელი რამდენიმე წინადადება და მგონი არის მის. აი ეს ამბოლოს არის მის. ხელახლა როცადოთ ჩართვა. ერთი წამი დაუწე. ხელახლა შემოგვიერთდი ბატონო გოჩავა, იქნებ. Алло. Ай ხა ისმის. ხო, მადლობთ, მადლობთ. ეხლა კარგია. თქვენ გესმით ჩვენი? კი, მესმის. კარგად, ბოდიშს მოგახსენებთ, ან მგზავრობ, მოგესალმებით. მოსაპოვა პირველ რიგში. თქვენთან ვარ. კი ბატონო. ორიოდე სიტყვით თქვენის საწარმოს შესახებ რო გითხრათ. კომპანია ცივის ყველი. მე ვარ მისი დამფუძნებელი. საკმაოდ წარმატებულები ვარ, შემიძლია ასე ვთქვა, ახლა ლასარეში ვიყავი და ამერიკაში, შიკაგოში გავგზავნეთ ყველი ჩინეთში. შრომობთ, არ გვეზარება, მუშაობთ ნედლძეზე. რა ვიცი, ვცდილობთ ვიყოთ ხარისხზე აქცენტირებულები და პოპულარულები, რა თქმა უნდა, ამ კუთხით. ძირითადი ბაზარი, ანუ ექსპორტია, ხომ? ძირითადი ბაზარი ექსპორტი არ არის. საქართველოში. ამა პანდემიამ გვაჩვენა რომ არ უნდა ვიყოთ ტურიზმზე დამოკიდებული, არ უნდა ვიყოთ ევროპულ ბაზარზე დამოკიდებული და ეხლა ძირითადად ვართ დაკავებული ქართული ბაზრის დაკავებით რა. ანუ ეს კორონა მიმოქმედა. მარკეტებში თუ როგორ დიდ ჰიპერმარკეტებში არის თქვენი პროდუქცია თუ? აი ეხლა შევედით ორნაბიჩში, კარფურში გქონდა, ძირითადად კარფურში ვიყავით, ხორეკა იყო ჩვენი ძირითადი ბაზარი, აეროპორტები, დუტი ფრი, რაც რო დაგაკეტა ერთი 80% ბაზრის დაიკეტა და ახლა შევდივართ უკვე ეს ნიკორას ქსელში ორინაბიჯი ვცდილობთ რომ შევიდეთ რა. დიახ, მადლობა. მაგრამ ცოტა გვიჭირს, იმიტომ რომ მათ თავიანთი მოთხოვნები აქვს, თუ ექსპორტზე გატანილი ყველი წინასწარ გვირიცხავდა ფულს, აქ უნდა თვეობით შეუზიდოთ და მერე შეიძლება ფულთანაც მივიდეთ ახლოს, რაც რო ძალიან მოგვედებს ჩვენზე. გასაკუთრებული რაბარა. დაკ. ბატონო კოტე. დიახ. შეიძლება ორი სიტყვა. კი ბატონო, ის მე ფიქრობ, ორ შემთხვევაში გაცნობის შემდეგ ალბათ უფრიანი იქნება, რაკი ტრანსპორტით მოძრაობა უწევს ბატონ გოჩას. ორი სიტყვით უთხრათ, როდის გვიწევს ჩვენ მეორე სესია, შემდეგ რომ ვიზიტი გვიწევს, ან იქნებ ბარემ მე გავაგზავნებ ამ კუთხით. ხო, რამიდა ბატონო გოჩა გითხრათ, ჩვენ კონდა გარკვეული უცხოელებთან დაგეგმილი მეორე სესია დღეს და ფალინდელ დღეს მე გადაიტანეს თვის ბოლოს და აღმოჩნდა რომ თებერვალში ჩატარდება. ამ შეხვედრის, ამ სესიის მერე იქნება აუცილებლად დაგეგმილი თქვენ წარმოებაში ჩამოსვლა აი იმ ჯგუფთან ექსპერტების, რომელსაც ახლა თქვენ გაეცანით. მათ შორის ვიქნები მეც და კოტეც. ვიქნები მე იმდენად რამდენადაც რომ დავზომოთ ჩვენ უკვე რეალურად ის გასაზომი მონაცემები რაც არის საჭირო. შემდეგ ქვეყთან ერთად ჩვენი ექსპერტები
მიიღება მონაწილეობას, რა არის გასაკეთებელი და შემდეგ გარკვეული საპროექტო ასე ვთქვათ ვარიანტი მომზადდება რიცხვებში გექნება თქვენ უკვე შემდგომში როცა ეს დამთავრდება მონაცემები რა დაზოგვა გექნებათ როგორც ფიზიკური ერთეულების გაზის იქნება თუ წყლის ხარჯი ასევე თულად ერთეულებში ტარიფიდან გამომდინარე ну а если мы там метква асе ис товари алба თქვენთვის ყველა საინტერესო ეტაპი როდის მიიღებთ კონკრეტულ ასე ვთქვათ პროექტს და რეკომენდაციებს აი ამისთვის თებერვალში იქნება პირველი ვიზიტი და შემდგომ გააგრძელებენ კალბატონი ნათია ბატონი გოჩა და კალბატონი ახალგაზრდა ჩვენი ელენე რომ თქვენ გქონდეთ სრულად ეს ყველაფერი გამოცებული იმ დროში რა დროშიც იქნება უკვე დაგეგმილი ეს ყველაფერი. აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის. არ ვიცი ბატონი კოტეს რას დაამატებს რომ მერე თქვენ აღარ შეგაყოვნოთ და გააგრძელოთ იმოძრაოთ და ჩვენ უბრალოდ ჯგუფის წევრთან გავაგრძელებთ საუბარს. ხომ გესმით ჩემი? კი, გაიხმარეთ. მადლობა, მადლობა, გელოდებით, გელოდებით. ბატონო. კოტე ბატონო, მე დავამთავრე. ხმა კოტე არესმის. დაახლოებით საორიენტაციო პირველადი ვიზიტი მონიშნული გვაქვს 19 თებერვალი. ამ კომპანიების ვიზიტისთვის შესაბამისად შეიძლება ერთი დღით იქიდან აქით გადაიწიო სამთავრობო, მაგრამ ამ ეტაპისთვის გეგმაში ესე გვაქვს გაწერილი და შემდეგ უკვე დროსთან ახლოს რა თქმა უნდა წინასწარ დაგეკავშირდები და ზუსტად გეტყვით თარიღს და დროს. აი ეს მინდოდა დავემატებინა. კარგი, ბატონო გოჩა, თქვენ შეგიძლიათ პრინციპში გაგვეთიშოთ, იმიტომ რომ მეტ ინფორმაციას ჩვენგან პრინციპში დიდადა ვეღარ მიიღებთ ამ შეხვედრის მიზანი ზუსტად რაც იყო თქვენ გაგვაცანით თქვენი კომპანიის შესახებ და რა ვიცი, თუგინათ დარჩით და მოგვისმინეთ. მოგისმენთ ახლა გავაჩერე მანქანა და გავაგზელებ მოძრაობას. კარგი, თქვენთანა ვარ, გისმენთ, ძალიან საინტერესო გელოდებით, რაც წინსმა იქნება პატარ-პატარა დახმარებებით. მადლობის მეტი რა გვეთქვის. კი ბატონო. აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, თქვენ კარგად მოწყობილი წარმოება გაქვთ, რომ ამ მომენტს არ გაუშვებთ ხელიდან დაზოგების კუთხით. ეს იმედია, მეტ სტიმულს მოგცემთ მე, ცადია. თული კარგები, რაც არსებობს ბერ წარმოებაში, მართლაც სამწუხარო ხდება და საჭიროა რომ გამოსწორდეს ეს. გაიხარეთ, გაიხარეთ. მადლობა. მადლობა კიდევ. გაკვირდეს. კარგი. პრინციპში რაც ეხება საიტ ვიზიტებს, იგივეა მეორე კომპანიის შემთხვევაში, ქალბატონ მარიამთანაც იგივე თარიღი გემეორე, იმიტომ რომ ეს ორი კომპანია რა კი ახლო არის ერთმანეთთან, ერთ დღეს მოხდება საიტ ვიზიტი. ამიტომ ექსპერტების საყურადღებოდ ეს დროულად მოხდება, რა თქმა უნდა უკაცრავად 19 თქვი ხო კოტე, 19 მოლი გვაქვს მონიშნული უხეშად და შემდეგ უკვე დროსთან ახლოს გეტყვით ზუსტად რა როგორ იქნება. თქვენით ვიმოქმედებთ. ასევე ერთი ფაქტი მინდა დავამატო. პრინციპში სარეკომენდაციოდ მე შემიძლია ვთქვა, რომ team leader-ი თქვენთან ელენე იყოს. იქიდან გამომდინარე, რომ კომუნიკაციაში უკეთესი იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი წევრი არის, ასე ვთქვა, ამ პროექტში. ჩვენ კომპანიასთანაც შესაბამისად ახლოს უფრო მარტივად დაამყარებს კომუნიკაციას. ხო, კონტაქტის ხრიო ადვილი იქნება. სხვა დანარჩენში უკვე ნახავთ მუშაობის პროცესში ჩამოყალიბდებით. ჩვენ გვექნება შემდეგ უკვე საიტ ვიზიტის შემდეგ კონკრეტული შაბლონი, ასე ვთქვათ, ანგარიშის, სადაც კონკრეტულ ინფორმაციებს უკვე ჩავწერთ. აქ იქნება გათვალისწინებული ენერგიის მასების ბალანსი, დაუშვათ რა ენერგია მოიხმარება და ასე შემდეგ, რა მასალა შედის გამოიყენება და შემდეგ რა პროდუქცია ზღებულობთ ბოლოს, რა ნარჩენებთან გვაქვს საქმე და რა ხარჯებია დაუშვათ ფინანსური. აი ესეთი ტიპის ანგარიში, აი ესეთი ტიპის ინფორმაციის მომცველი იქნება ეს ანგარიში.
ამანგარიში შევსების პროცესი, რა თქმა უნდა, ესეთი იქნება ინერციული და თანდათანობით რაც შეიძლება რაღაც კონკრეტული მასალა, მაგალითად შეიძლება ეს იყოს წლიური ხარჯები, ანუ ელექტროენერგიის ვერ მოგვაწოდოს კომპანია, მაგრამ ამაში შეიძლება რაღაცა პერიოდის მერე დაგვაწიოს ეს ინფორმაცია, ჩავსვათ, ანალიზ გავუკეთებთ და შემდეგ უკვე ტრეინინგებიც რომ იქნება იმის მიხედვით მივყვებით ამ პროგრამას და იმის მიხედვით დავიანგარიშებ და გავაკეთებ ასე ვთქვათ რაღაცა იმ დასკვნებს, რეკომენდაციებს შევიმუშავებთ, რაც სასარგებლო იქნება რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში კომპანიისთვის. ახლა ქალბატონო მარიამ, თუ შეგიძლიათ ორიოდე სიტყვით თქვა თქვენი კომპანიის შესახებ. მე მგონი არ ისმის, ან მიკროფონი უნდა ჩართოთ. იმიტომ რომ არ ისმის თქვენი ხმა. Ну, გათეშულია იქნებ ხალბატონმა ელენემ გადაურეკოს. Да. აურეკავახნა. ეხმიანოს. იმიტომ რომ ორივე გათეშულია. ბატონო. ხალბატონი მარიამ ყედაშვილი ხომ სწორედ? ვიცი გვარი. გესალმებით, მესმის თქვენი ხმა. კარგით. გესალმებით, ხალბატონო მარიამ. ისმენთ. პირველ რიგში გილოცავთ ყველა დღესასწაულს, რავას დაესწარეთ, სულ ჯამთელად და წარმატებული ყოფილიყავით ყოველთვის თელი ცხოვრება. მადლობა დიდი. მადლობა ასევე. გაიხარეთ. რა შემიძლია ჩვენს საწარმოზე გითხრათ, ბატონო კოტე, თქვენი ცით რომ ჩვენ ორი საწარმო გვაქვს ერთ შენობაში, ეს არის ღვინის წარმოება, მარანი და ნახევარფაბრიკატების წარმოება. ჩვენ ნახევარფაბრიკატების ჭრელას რაც შეეხება, ну, ახალია დამწებები ვართ ამ სფერო ამ საკითხში. და რამოდენი მე თვე დაახლოებით ალბათ 1-5-6 თვეა რაც ამ საქმეს ვაწარმოებთ და მოვკიდეთ ხელი. Ну, ნელა-ნელა ეტაპობრივად წინ მივდივართ. ფიზიკური ტრადიციული კი მეორე ორი წელია რაც ფუნქციონირებს. ჯერჯერობით მხოლოდ ქართულ ბაზარზე გვაქვს შეტანილი ჩვენი წარმოების ღვინო, ეს არის ქვევრში დაყენებული ნატურალური ღვინოები და ამ პანდემიის გამო ძალიან შეგვეშალა, პანდემიამ ძალიან შეგვეშალა ხელი და ფაქტიურად გავიყინეთ ერთ ადგილზე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ექსპორტიზე გვინდოდა გატანა, მაგრამ დროებით ყველაფერი გაგვიჩერდა, მხოლოდ და მხოლოდ მცირე რაოდენობა შედის ქართულ ბაზარზე, ეს ნახევარფაბრიკატებით და ღვინოც. ობიექტური რეალობა სამწუხაროდ სოფლიო სტევკანაში. სოფლიო მასშტაბით ხდება კი ეს, მარტო მე რო ვიყო კიდე არა უშავს და მთელი სოფლიო ამ დღეში, რასაც ყველა ჩვენთანგანი განვიცდით. ბატონო. არა შემიძლია რა თურმე დამატებით ითხვებია, შემიძლია ყველაფერს პასუხი გავცე. მე მგონი პრინციპში აღსმილია წარმოების სპეციფიკა, რასაც თქვენ აწარმოებთ, აკეთებთ. უბრალოდ ვისმენდით ალბათ და კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ როდესაც ჩატარდება პირველი სესია, მე თებერვალში იქნება თქვენთან ვიზიტი ამ ჯგუფთან ერთად ექსპერტების, რომლებიც გააგრძელებენ დაწყებულ საქმეს. ჩვენ პირველ შეხვედრაზე აუცილებლად ვიქნებით და თქვენს წარმოდგენა ალბათ შეგექმნებათ რა და როგორ შეიძლება თქვენი წარმოება ეფექტური და ეკონომიკური დაიზოგოს, ხო? დიახ. თარიფები სამწუხაროდ სერიოზულად იზრდება, მათ შორის ელექტროენერგიაზე მოუმატეს.
ესეც ობიექტური რეალობაა, რომ არ მოუმატონ ჩვენ აღმოჩნდება ისე 90-იან წლებში გარანტირებულად ეს გაზს მივიღებ და ეს ელექტროენერგიას გამომდინარე აქედან რომ გაძვერდა და ავიდა 31-ზე თუნდაც ელექტროენერგია აი რა შეიძლება რომ პერსპექტივაში იქნას გამოყენებული რომ თქვენ ამხელა ძიმე ტარიფზე არ იყო ჩამოკიდებული ეს ამწუხაროდ ეს ხარ თქვენთან ერთად და ჯგუფთან ერთად ამ საკითხებზე ჩვენ გამოცდილებას მოკლედ გაგიზიარებთ და როგორც წეგან თქვი გეკნებათ გარკვეულ ციფრებში უკვე ეს ყველაფერი დაანგარიშებული და თქვენი გადასაწყვეტი იქნება ის ინვესტიცია რაც მას ჭირდება რა დროში ამოიღეთ შეაფასოთ და გადაწყვიტოთ ამავე ეტაპზეა სწრაფად გასაკეთებელი თუ იქნებ ცოტა ხანს მოიცადოთ თუმცა ის რაც არასპეციალისტ ხან ვერ ხედავს რამდენად ესა თუ ის მოწყობილობა მისთვის მისაღებია თუ არა მისაღები შეფასება ნუ ამაში იმებრივია ჩვენ აგეხმარებით და სულ გადაწყვეტილებას თქვენ თვითონ გააკეთეთ. სამწუხაროდ ახლა თითქმის 600 ლარი გადავიხადეთ დენში და 600 ლარი ძალიან დიდი ხარჯია ერთი პატარა ერთი წარმოებისთვის. გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. და ეს ორი ჩვენი ფუნქციას ეს არის და იმიტომ გეხმარებიან რომ რამინაირად მადლობის მეტი არაფერი მეთქვის სიამოვნებით დაგელოდებით ჩვენთან. მე მგონი საინტერესო გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა და შედეგი დასრულდება აუცილებლად. კი, რა თქმა უნდა. იმედი მაქვს. წარმატება გესურვი. მადლობა ჩვენთანაც. იმედი. ტარიფებს რაც შეეხება კიდევ მე მგონი ისეთი ტენდენციით მიდის რომ როგორც წყლის ისევე სხვა და მაგალითად ელექტროენერგიის და გაზის ტარიფებიც იზრდება და ერთი წლის შემდეგ და საწარმოებს მე მგონი პირდაპირ ძალაში შევა და მოიმატებს და იმათთვისაც კი ვისაც საკუთარი ჭაბურღილები აქვს მე როგორც დავადგინე ამ ეტაპზე აი ეს ჩამდინარე წყლები რაც არის ყველა წარმოებაში მოდე მართალი გზანდებით გასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ მე თალბატონი მარის ინფორმაცია აღარ მახსოვს დღესდღეობით გაზის ტარიფი ოჯახებისთვის არის დაუშვით 50 თეთრი თუმცა წარმოებისთვის როგორც კი თქვენ დაფიქსირდებით მოგიწევთ იმ საწარმოების დონეზე გადახდა თუ უკვე დაფრთხილებული ხართ გითხრეს ეს ინფორმაცია ანუ გაზის ტარიფი საწარმოსთვის მნიშვნელოვნად განსხვავებულია თითქმის ორჯერ გაზრდილი. და ესეთი ძიმე სიტუაცია იქნება სტარტზე წარმოებისთვის. მე მგონი ლარის დონეზეა, თუ 95 თეთრია საწარმოებში. დღეს მეორეზე წოდინება ზუსტად. რამდენს იხდიან იმ წარმოებიდან ეს იქნება ყველა სხვა დანარჩენი ნებისმიერი ტარიფი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს, როცა უკვე ენერგო დაზოგვებზია საუბარი, კონკრეტული ტექნოლოგიის ჩანაცვლება უკვე უფრო აზრს იძენს, იქიდან გამომდინარე, რომ უკუგების პერიოდი ცვირდება და რეალურია უკვე ამა თუ იმ ღონისძიების განხორციელება, რადგან ტარიფი ამაში ძალიან დიდ როლს თამაშობს. იგივე წყალი რო ავიღოთ, ზოგ შემთხვევაში მართლა არაფერს არ იხდის არავინ, როცა საკუთარი ჭაბურღილი აქვს და რეალურად ნებისმიერი ღონისძიების შეთავაზება რესურსის ან წყლის დაზოგვის მიზნით არაფერს უცვლის წარმოებელს და აქედან გამომდინარე არ ექცევა ამას ყურადღება. თუმცა ახლა უკვე ახალ რეგულაციებში როგორც დავერკვიე არის ის, რომ ვინც ასე ვთქვათ, ჩამდინარე წყლები აქვს და იყენებს ამას ამ მილგაყვანილობას და ასე შემდეგ მათაც უკვე კონკრეტული ტარიფი ექნებათ გაძვირებული ასე ვთქვათ და ამიტომ ყურადღება მიექცევა წყალსაც მე მგონი. უფრო ასე ვთქვათ. რაც ნაკლები ხარჯია უკეთესი რა თქმა უნდა ყველაში. მე მგონი ეს იყო მოკლედ ეს ინფორმაცია რაც პირველ ეტაპზე უნდა გაგვეცვალა ერთმანეთისთვის, შემდეგ უკვე ჩვენი შემდეგი ნაბიჯი იქნება, რასაკვირველია ტრეინინგი, სავარაუდოდ ეს არის თებერვლის პირველი კვირა. ორდღიანი სესია იქნება, სავარაუდოდ 4-5 საათი, ძალიან რო არ გადავიღალოთ. ამის დეტალებს რა თქმა უნდა მოგვაწვდიან და იმ წუთაში გაგიზიარებთ.
და შემდგომ უკვე მას შემდეგ იქნება კონკრეტული დავალებები, რომელსაც უკვე საწარმოში ვიზიტის დროს განვიხილავ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ ეტაპისთვის უბრალოდ შეგიძლიათ აი ეს რაც თქვით მოიძიოთ ის ინფორმაცია თუ რამე სასარგებლო ინფორმაციას თქვენით ნახავთ, წაგვადგება, შემდეგ უკვე ამ ფაილების და ინფორმაციის დამუშავებაში, რასაც უკვე რეალურ მონაცემებს აღვიღოთ საწარმოდან ვიზიტის დროს. მადლობა. ბატონო კოტე, ხომ არ დავაზუსტოთ მაინც, რაც მოსაძიებელია საექსპერტო სამუშაოზე? ამ კუთხით მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო ჯგუფი ექსპერტებისა, რომელიც ამ ორ საწარმოსთან მუშაობენ, აუცილებლად დაჭირდებათ ძირწამების კლიენტ ტექნოლოგია იყოს მოძიებული. ინტერნეტიდან, თუმცა წერან მე კერძო საუბარში ქალბატონ ათიასაც უთხარი, მე მაქვს საკმაოდ დიდი ლიტერატურა თანამედროვე ტექნოლოგიების, ტექნიკის, საუკეთესო ტექნიკის, ასე ვთქვათ, გამოყენების კუთხით, მაგრამ იმდენად რამდენადაც კორპუსში ვერ ხვდები, თუმცა ძალიან თუ მოიწადინე ბალბაჩელევა შევიდე და შემიძლია ის გადმოგიზავნოთ და გაგიზიაროთ. ძალიან კარგი იქნება ბატონო და გავაკეთებ, მანამდე შეგვიძლია ცალსახად კიდევ მეორე ეს არის ძის ტექნოლოგია. წარმოების, ნუ ძიდან ბევრი კეთდება, მაგრამ დასაწყის ეტაპებზე რაც არის სტერილიზაცია, დაუშვა გომოგენიზაცია და ასე შემდეგ, შემდგომი გაგზელებებით რომ მოიძიოთ. აქვე გეტყვით, რომ პრაქტიკულად ყველას ჭირდება ოთხლი, წყლის ოთხლი, ენერგიის მიწოდებელი მთავარი არის ოთხლის გენერატორი. და ოთხლის გენერატორის მთლიანი ციკლი მიწოდება ოთხლის, ის კონდენსაცია შეზღვავების დანადგარებში ისინი სხვადასხვანაირებია და მისი უკან მობრუნება, რეგენერაცია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ეს ცალსახად პირველ წარმოებას მიმართებაში დაგჭირდებათ. რა შეეხება მე, ხო, იქ სამაცივრო ტექნიკაცაა გამოყენებული გაცრავად და ალბათ მეორე წარმოებაში ცხადია ეს დაჭირდებათ სამაცივრო ტექნიკის მიმართებაში. რა შეგვიძლია მათ მიეცეთ რეკომენდაციები. რა შეეხება მეორე წარმოებას, ალბათ მოარ ხვედაშვილთან ეს ვინოსთან დაკავშირებული ეს სხვა თემაა. თქვენ მოგიწევთ ისეთ თბურ პროცესებთან, რომელიც დაკავშირებულია ხორცის და ხორცის პროდუქტების დამუშავებასთან, ის ასე ვთქვათ, აუცილებლად საჭირო იქნება ცხელ წყალთან მიმართებაში თქვენი რეკომენდაციები, თუნდაც მარტო წყლის გაცხელება რო ავიღოთ, ხსენებათ 31-ეთიანი ელექტროენერგიით ეს რას ნიშნავს. გაზიც მაინც და მაინც, არც გაზია, იაპი კიდევ მეორე. ლარის დონეზე არის თითქმის, ცოტა ხანს გააჩერეს, მე მახსოვს იყო განკარგულება 3 დეკემბერს, გაზის ფასი აწეულიყო ლარი და 10 თეთრამდე. საწარმოებისთვის. აი ახლა მე გეტყვით ჩვენ ლაბორატორიას, რომელიც ჩვენ სახელზეა გაზი, თბილისის შემოგარენში 86 თეთრია, 1 კუბომეტრი. თუმცა ეს 86 თეთრი ხდებოდა ლარი და 10, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. რეგიონებში უფრო მეტია, ეს 95 თეთრია. ასე რომ თუნდაც გაზის გამოყენებაც არ არის მთლად, ასე ვთქვათ, იაპ. ელექტროენერგიის გაძვირება იქნება საბოლოო, ალბათ, ბატონო და არ. ელექტროენერგია გაძვირდა. არა, გაძვირდა, მაგრამ ეს როგორც ვფიქრობ, საბოლოო გაძვირება არ იქნება, იმიტომ რომ პრეტენზიები აქვს ენერგოპროსტატელას. ალბათ, იმიტომ რომ არ არის ყოფილი, ახლა ეს ჩვენი თემა არ არის, ის მიწოდებელი, რომელიც ინსტიტუციაში არიან, მეცელოდნენ, მაგრამ ვერ მიიღეს, ისე როგორც სოკარი გაზმომარაგებაში. თქვენც არის, არც ის არის მოყოფილი ამ 86 თეთრითა და
95 კიდე რეგიონებში. შესაბამისად, აი უნდა ვიფიქროთ, გადახედოთ ფენს და გარკვეული წარმოდგენები რა ხდება საუკეთესო ტექნიკა და გამოცდილებაზე ამ მიმართულებაში მოიძიოთ. შემდგომში, ну, ვეც მოგვითხარით, მოგაწვით რაც მაქვს, ან რა ჩემი გამოცდილებაა პლუს. ას თავარია. Ну, აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა, რა თუ რამე კითხვებია ზათავარ, გიპასუხოთ. რაც მე ვიცი, თუ არა, მაშინ ბატონ ფოტეს გადავცეთ ესტაფეტა. მე მგონი ჩვენი დღევანდელი შეხვედრა სუპერ ფინალისკენ მიდის, ასე რომ პრაქტიკულად ყველაფერი, ყველა ასპექტი რაც ჩამოწერილი ქონდა თქვით უკვე, რა თუ ვინმე რამეს დაამატებთ გისმენთ, რა ვიცი, თუ არა დავასრულებთ შეხვედრას და ნუ შემდეგი კომუნიკაცია უკვე იქნება, უშუალოდ ტრეინინგამდე მოგაზრდით ინფორმაციას თუ როდის გამართება და შეხვდებით სამუშაო შეხვედრაზე. და კითხვები არ არის თუ არა მაშინ დაგემშვიდობებით დროებით მადლობა დიახ სამზე დროებით აბა მადლობა.